მეგობრებო, ყველას მე ვარ გიორგი და დღეს მე გადავიღოთ Minecraft Survival-ის ეპიზოდი. და შექმნილი მაქვს მეგობრებო, მე უკვე ტური, აი როგორც ხედავთ, მე მეც Survival-ს შევიდეთ. ეს არის ჩემი პირველი ვიდეო Minecraft-ზე, მგონი. ასევე ხო დაალაიქეთ, ვიდეო გამოიწერეთ, ახ თუ გინდათ რომ კიდევ ესეთი ვიდეოები გადავიღო. რა თქმა უნდა, ჯერ ყველაფერს დაგათვალიერებინებთ. შევიდეს. აჰა, შევიდა. აქ ეს არის ჩემი და ჩემი დეიდაშვილის ტური, ნუ ყველაფერი მე ვაშენე, მაგრამ რაღაცებშიც დამეხმარა, მაგალითად აი ამას თუ რო ხედავთ, ეს მე და ჩემმა დეიდაშვილმა გავაკეთეთ. ანუ მოსავალია ამაღებინა რა, ხო ესეთი სიტყვით. აი ეს არის ჩვენი პატარა სახლი. ეხა ჩავიდეთ ქვევით. ქვევით არანაირი ბუნკერი არ გვაქვს, უბრალოდ მე მოვფიქრე ესეთი რამე, რომ კრიპერებმა რომ არ შეგმაწუხოს. აი ესეთ ჰაშ გავაკეთე ესეთი პატარა ლამაზი სახლი, იცით, შესწები გვაქვს. აქ როგორც ხედავთ, გვაქვს უზარმაზარი რას ახსენე? ხო რა, უზარმაზარი ბოსტანი. აქ მიდევს რაღაცები ამ ჩესტებში, აი აქ აგური, აი, ეგეთ რაღაცებია. მალე შეიძლება ხა ახალი რუბრიკაც დავიწყოთ. ეს დიდი სკვირი, ანუ და ეს სკვირი რა თქმა უნდა ტყუილად არ გვაქვს, ვაიმე კრიპერი. ვაიმე გავიქცე შქარ. ხო, აი აქ არის კიდევ ერთი სკვირები. შეიძლება უკვე ჩავხედოთ, მაგრამ არაფერი არ აქვს ჯერჯერობით, რა თქმა უნდა, ჯერჯერობით. და მოდით დავიძინოთ, იმიტომ რომ მობები შემაწუხებენ და მონსტრები შეგვაწუხებენ და ჯობია დავიძინოთ და ისე გაჩვენებთ ყველაფერს აქ ფილიჯერების ისა გვაქვს დროშა. და ვცხოვრობთ ეგ. ჩემ დეიდაშვილს უყვარს წითელი ფერი, ასე რომ წითელი ლოგონი აქვს და მე მიყვარს როგორც მიხვდით მწვანე ფერი და ამიტომაც მწვანე მაქვს მწვანე ლოგინი. დავიძინოთ ახლა. მართლა ჩემ სკინსაც გაჩვენებთ, ესეთი სკინი მაქვს. და ვაი თუ გინდათ ვინმე ჩემთან ერთად Minecraft თამაში, გაწერეთ კომენტარებში ერთი ჩემი ნივთები სად დავდე. აი აქ ჩემი წერა ქვია, ვერ ხო. დღეს მაღაროშიც უნდა ჩავიდე და ასე რომ საჭმელებს ავიღებ სად და რომ ბრონზს ავიღებ. ხმალი მოდი წავიღოთ. თუ შევით რამეს ხალხს გავიკეთებ, იმიტყდება როგორც ხედავთ. აი ჩავიდე ქვევით. ვაკეთოთ. ეხლა ჩვენ უნდა წავიდეთ და უნდა გაჩვენოთ ჩემი ცხენები. ნუ ცხენი. რა ცხენები გამოდის. უი, აქ ერთი ვილიჯერი მყავს და ლამა მყავს. ასევე აქ არის ამ აქ ბოსტანს აშენებს, მაგრამ ადგილი არ იყო და გადავიტანე ესე რომ აქეთ მაქვს ფერმა, ანუ ამის სახელი გამავიწყდა, მოიცა ნახოთ. რა ქვია ამას? სად არის? Sweet barriers. ნუ კენკრა ერთი სიტყვით რა. კენკრა გვაქვს, ეს დავიტოვოთ. აი აქ უკვე მეგობრებო, აი აქ ნახეთ, მოდი ბარემ ამას გაჩვენებთ. ჩავიდეთ დაბლა. აქ ესე ჩავდივარ და აქ გვხდება უკვე ჩემი მაღარო, რომელიც მე გამოვთხარე, მატერიალებია, ყველაფერი რაც იყო ავიღე და მახსოვს თუ არის აქ რამე. ასე რომ ეხლა წავიდე ზევით. იმედი არ მოვკვდები. აქ წვარი, უაი, რედსტოუნი. აი ამ აქ უნდა ჩავიდეთ დღეს, მეგობრებო, აი ამ იმაში, მაღარო. აა ვიღაც რედსტოუნი. და წავედით ზევით. ნუ ეხლა აქ. ცოტა ეხა ესე, ოპ, დავდოთ ვითომ არა. და ესეც დავადოთ აქ. და წავედით ჩვენ ეხლა ერთ სიტყვით ზევით მეგობრებო. მივდივართ ზევით, უნდა მოვასწროთ სასვლა სანამ დავიხრჩობით. ვაიმე, ადი ჩქარ რკინები, ვაიმე რკინები. არა, არა, ადი, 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 ჩქარ, ადი, ადი, ადი. აჰა, всё, მოვედით, მოვწევთ. სანამ მოვკვდებოდით, უი, ხო, აქეთ ამას გაჩვენებთ. აი აქეთ მაქვს, როგორც ხედავთ, აქ ჯადოებრ რაღაცები. მე ეს ვინ მოტეხა? კაი, გავასწორებ მე. აქეთ რაღაცები დებილობები მიწერია, დოგ ძაღლების სახლი მოკლედ. ტრაიდენტი მაქვს აქ. აი აქ არიან ჩემი ძაღლები. ჩვენი უფრო სწორედ, ჩემი და ჩემი დედაშვილის. ასევე აქ არის ეს ყველაფერი მე ავაშენე დიახ მარტო ეს აქ არის რაღაც გამოვწვოთ უცებ სახლში რო არ ვიყოთ. ნუ ეხლა იქ ხო არ წავალთ რომელის გამო რა? პატარა რაღაცა ჩესტები გვაქვს. ჩესტები გვაქვს აქ. არა რაღაცა ჯვრილაკია. და მოკლედ ძალიან კარგია. აქ სალოცველებიც მყავს დაჭერილი. და კარგია და აქ არის ერთი ესეთი რაღაცა უნდა გაჩვენოთ. სახლიდან ცოტა მოშორებით. ხო, სანამ მაგას გაჩვენებთ, აი ეს ბამბუკების ფერმა არის და აი ეს თუ გაინტერესებთ ეს თუ ესე მაქვს, ეს არის მეგობრებო ეს დიდი რაღაცა. რომელსაც ტყეში დაიკარგა ერთხელ ჩემი დედაშვილი და ეს რომ ახარ განმეორდეს. აქვს ესეთი რაღაცა და აი ეს არის როგორ გითხრათ რა, ხო მიხვდით ეს რაც არის წყალმცენარეები არის რა. ეხლა წავალ ეხლა ცხენს ავიღებ მეგობრებო. ავიღებ და დავაჩდები და წავალ. ცხენების ფერმა აქ არის და სკელეტონები სად არიან? აქ მეგობრებო კიდე იყო სკელეტონის ცხენები და გაიქცნენ. რაღაცნაირად გაიქცევდნენ, კარგი კაცო, უფ, აი ეს გადაახტები ამას. ესე რომ ეგრევე შევაჯდები. ოპა, всё, წავედით, ეხლა ეს ძალიან სწრაფი ცხენია. ასევე შემდეგ მეგობრებო, თუ გინდათ, ო მართლა, თუ გინდათ რომ დავდო როგორ გავხდეთ Minecraft-ში ფლეში, როგორ ავიღოთ ფლეშის ნაირი სისწრაფე, ამისთვის გვჭირდება ჩვენ ლაიქი და კომენტარებში უნდა დამიწეროთ და დამასუბსკრაიბოთ. გამოიწერეთ ჩემი არხი და აი რას გეუბნებოდი, სახლიდან ცოტა მოშორებით მაქვს ესეთი რაღაცა. აქედან ვიღებ ხოლმე ბამბუკებს, მაგრამ ეს მექანიზმი მე გამიფუჭდა, ასე რომ ვეღარ ვაკეთებ. ხო და ეს უნდა ავამოქმედოთ. შემდეგ ეპიზოდი შეიძლება ზეგასთან ერთად გადავიღო, აქ ცხენები არიან, თუ ესენი ჩემი არ არის. და აქ გვაქვს ენდერ პორტალი. ეს ჩემმა დედაშვილმა გატეხა კაი იყოს. და აქ არის ობსიდიანები, რომელიც მოვიპოვე. აქ ლავა არის, ასე რომ არ გვინდა ლავა ჩვენ. ეხლა ჩვენ წავიდეთ მაღაროში. წავიღოთ რაც შეიძლება ბევრი საჭმელი და ვაიმე ცხენი მომწოდებოდა წამოვიდეთ. შენ დედაშვილებს მოვინახულებთ მერე. ერთად შევჭამეთ. და კიდევ მაქვს მეგობრებო ესეთი ახალი იდეა, რო გაჩვენოთ. ჩვენოთ რა, ნუ აი ამ მაპზე, ეს მაპი იქნება ორი რუბრიკის, სურვაივალის და ერთი რუბრიკა, რომელსაც არ გეტყვით, სახელს გეტყვით მხოლოდ. დაკარგული ბიჭი. არ დაკარგული ბიჭი არა, არ ერქვა. ერთი მითით. გავიხსენებ სახე დაგებრუნდებით. ხო გავიხსენებ, მეგობრებო, მდიდარი და ღარიბი ქვია. მდიდარი და ღარიბი, ხო, ეხლა გავიხსენებ. მდიდარი და ღარიბი რა იქნება. აქეთ ბამბუკების ფერმა არის, როგორც გითხარით. და კიდევ რა გვაქვს ეხლა ეს ცხენი წავიყვანოთ თავის ადგილას. და აი ეს რა იყო დამავიწო და მოდი ამოვფთხე, რაღაცა ისე მგონია. ჩემმა დედაშვილმა მზა რაღაც დაგიმალეო და აქ ხო არ არის ჩამალული ნეტავი, არ ვიცი და წავალ ეხლა ვნახოთ. ჩავიდე ერთი აქ, არაფერი არ მაქვს გაკეთებული. მე. აუ, გამახსენდა ეს არის. კრიპერი აფეთქდა აქ. ხო, ეს იყოს ესე. რა თქმა უნდა, ესა ჩემი მზიანი ადგილი, სადაც ერთ-ერთი მონსტრიც კი ვერ დარბის, ნუ წეღან ხმა იყო, მაგრამ რატო ჩავედი ახლა მაინკრაფტს მაშინებს ძალიან. ეხლა გაჩვენებ დღეს ავიღეთ მე და ჩემმა დიდი შვილმა მოსავალი და აი რა ავიღეთ ამ მოსავლისგან. აი მეგობრებო, ავიღეთ აი ეს. ეხლა უნდა ერთჯერ სანამ ჩემ მაღაროში წავიდოდეთ, მოდი ესე დროებით აი აქ ჩავალაგოთ ეს ჩემი ნივთები. ეს ჩემი აბჯარიც, რომელიც ნელ-ნელა უკვე გამოსაცვლელი ხდება, რადგან მიტყდება. უნდა ავიღოთ ჩვენ ეს ხორბალი და უნდა გადავამუშავოთ პურად. მეგობრებო, როდესაც გადავამუშავებთ, დაგიბრუნდებით, რადგან ეს ძალიან გაიწელება. მოდი მეგობრებო, გამოგვივიდა ოთხი სტაკი, ანუ სამი სტაკი და ნახევარი. და დავჭერეთ ხორბალი, რომელიც მოდი არ ჩავდოთ და აი ესენი მაღლა ავწიოთ. ჩემი დეიდაშვილის გაკეთებულია ეს ეს ხორბლები მაგან ჩადო. ნუ მეგობრებო, გაგიკვირდებათ და მე და ჩემმა დეიდაშვილმა ის დიდი ბოსტანი მარტო ავიღეთ. ნუ ეს ხელით ეხავდა და შემდეგ გამახსენდა, რომ შეგვიძლია რომ შეგვეძლო რომ აგვეღო ბაქეთით. დავასხით წყალი და წამოვიდეთ ჩვეულებრივად. პური ავიღოთ, ჩვენ დავიტოვოთ ერთი სტაკი, შტაფილოც ავიღოთ, ეს კარტოფილიც, ეს ვსო. ავიღოთ ახლა ჩემი ნივთები, რომლებიც აქ ჩავალაგე და დავიძინოთ. ეს crafting table იქ შეიძლება დამჭირდეს. სადადარიგო ხეებსაც წავიღებ. რა იცი რა მოხდეს. ნუ ხეები, ჩემი ხეები აი. კიდევ ხე მიდევს და დავიძინოთ. ვაიმე, ჩემი ლოცვა დედაშვილისადი. რა მნიშვნელობა აქვს დავიძინოთ რა. წავედით. წავედით, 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 წავედით. Let's go my friend. ჩავიცვა ჩვენი აბჯარი, აბჯარი არა, აბჯარი. ხო და თუ გინდათ რომ სახლი გამოვაჩინო, დამიწერეთ კომენტარებში. წერეთ კაცი დავახალო. აი ვაიმე, რომელი მაქვს ეს? წავედით, ოპ. წავედით ეხლა, უნდა ავიღო აი იქიდან ღუმელი. ღუმელი, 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 ღუმელი. აა ეს აქ ნახშირები, ხეები რა შემჭირდება, შემდეგ ნახშირები ავიღო. ხეები არ გვჭირდება, როცა ნახშირები გვაქვს. აი ესე. ნუ ხეები შეიძლება ბლოკებად დამჭირდეს, მაინც წავ. სად იყო ეხლა ეს კაცო? აი აქ არის. წავედით, წავედით, წავედით. წავედი მაღაროში. იუჰი. შემდეგ იმ დროს გადავიღე მეგობრებო ჩემ დეიდაშვილთან ერთად. შეიძლება ნუ გადავიღო. და შეიძლება ეგ ეპიზოდი ვაფშე არ დაიდოს. მოდი. შემდეგ ეპიზოდში აქეთ წავიდეთ და ეხლა ამჯერად აი აქეთ წავიდეთ. ნუ ჩემი დეიდაშვილი დღეს შემოვიდა მეგობრებო ამ სერვერზე და ასე რომ ჯერჯერობით ნივთები არ აქვს, მაგრამ შემდეგ ეპიზოდში უნდა ვეცადოთ რომ მას ნივთები ავუღოთ. წავედით redstone-ი გამოგვადგება. ავიღოთ redstone-ები. რა თქმა უნდა, ის ერთი redstone მგონი წამოვიღე. აა ხო წამოვიღე, ხო კი წამოვიღე მგონი. ოი, რკინა. რკინა, ჩემ დედაშვილს რკინის ის უნდა დავკრაფტო. და უნდა გავახარო. სიურპრაიზი ეგრევე. სიურპრაიზი იქნება. ასევე მეგობრებო, ცხრა მაქვს. მალე უნდა დავასრულო. რადგან 9%-ზე არის ჩემი ტელეფონი. ვა. აქ ეს ეგ მეგობრებო, ხალხი პირპირია ცოტა ამოვავსეთ და მერე მას ამ ეფექტს და ამოვავსე და ვეღარ იმას ვქენი შემდეგ. რამე არ არის კაცო. ან მალე მშვიდება, იმიტომ რომ ძალიან ვწვავ. მეგობრებო, ერთ დღეს შეიძლება მაღალ დაგემშვიდობოთ. ან საერთოდ ეხლა. იმიტომ რომ YouTube არ მიქაჩავს ხოლმე 15 წუთიან ვიდეოებს. აი რა ვიპოვეთ? აა, მოიცადე არ ვიპოვეთ რა. აი აქაურობას მგონი 22 გვეყოფა. მოიც სეტინგებში რა მინდა? სეტინგ ვაიმე, ვიდეო არ გავთიშო შემთხვევით ეხლა. არ გავაფრინო. ავჭროთ ეს აქ. მე რა კაი ხარ აქ? გილოც მართლა მეგობრებო, გილოცავთ და დამდეგ შობა ახლა ეს რომელიც ძალიან მალე მოვა. მეგობრებო, უნდა დაგემშვიდობოთ. ხო, უნდა დაგემშვიდობოთ, აი ეს მოგვიყვეთ ხო რადგან ეხლა მეწყება ინგლისური და როცა მოვალ, აუცილებლად დავდებ შემდეგ ეპიზოდს. ნახვამდის.